მოგეს ამ ვიდეოს უყურეთ შემოკარგებო ეს არის თემურ გვარძეს კი ჩემი შემდეგი ვიდეო მოკლედ დღეს ჩამოგვივიდა ახალი სკამი რომელიც უკვე გავხსენი ავაწყო ყველაფერი მაგრამ სანამ ვიდეოზე გადავიდოდეთ და სანამ მაგ ყველაფერს გაჩვენებდეთ მოვიდი შევიდეთ შიგნით და პირდაპირ ერთი შეხედვით შევხედოთ ჩემ სკამს ოკეი ლეტს გო ვერ დავდგი ვერანაირად კამერა არ ამაქ ეს რევიუების და unboxing-ისთვის გამზადებული setup-ი და კუთხე ასე თქვა, მაგრამ არა. ესე გამოიყურება ჩვენი სკამი, როგორც ხედავთ, დიდი ისეთი არაფერი, ძალიან მინიმალისტური არის, როგორც ხედავთ. არ გავს ნამდვილად იმ სკამებს, რასაც ძირითადად YouTube-ზე და ეკრანებზე ხედავთ ხოლმე, ანუ არ არის ესე ეგრეთ წოდებული gamer, gaming, RGB chair, წილი-წილი ტრალივალი რაღაც ჯანდაბა, ხო? სპეციალურად ვიყიდე ეს სკამი, გათვლილად, გამიზნებულად და რა პრობლემა ქონდა ძველ სკამს? მიზეზი თუ რატომაც გამოცვალა სკამი არის უბრალოდ რომ დაძველდა. ძველი სკამი თან ერგონომიისთვის არანაირად არ იყო გათვლილი. ხო ჩაულებრივი საოფისე ყველაზე იაფასიანი სკამი რისი პონად შეიძლებაოდა მაღაზიაში. ეს ცოტა უფრო ერგონომიული არის. არც ეს არის ზვირიანი სკამი, სადაც $250 დაგვიჯდა. ეს სკამი ნუ სხვა სკამებთან შედარებით $250-იანი სკამი ხო ძვირი არ არის. იმიტომ რომ სხვა სკამები რომლებიც მინდოდა არგონომიული და საოფისე და რაღაცა იღერდა 500, 600, 700 და ზევით რა. ჰერმანელეზე ხო საერთოდ ლაპარაკი ზედმეტი არის $2000-მდე ღირს ეს სკამები. წინა სკამს, აი ეს ადგილი რო დააკვირდეთ, ჰქონდა სწორი, ძალიან სწორი, რამაც გამოიწვია ის რომ დამეწყო ზურგში, ანუ წელის ტკივილები კონკრეტულად წელზე, თუ დიდი ხანი ვიჯექი ხოლმე 5-6 საათი თუ ვიჯექი, წელი მაგრამ ტკივდებოდა ხოლმე, მე სიარულიც მიჭირდა ხანდახან. თან სამსახურის მიმატებდა დატვირთვას წელზე და რამე და ნუ ეს ყველაფერი ისე შეიკრა ერთმანეთში რომ გამიჩნდა წელის პრობლემები. რატომ არ ვიყიდე gaming scam-ი მაგას გეტყვით ახლა, იმიტომ რომ ბევრი ვიდეო მაქვს YouTube-ზე ნანახი, ბევრი კვლევა არის ამასთან დაკავშირებით ჩატარებული, რომ gaming scam-ები საერთოდ როგორც წესი ჯანმრთელობისთვის და ეკონომიისთვის კარგი არ არის, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა YouTuber-მა უნდა გადააყაროს თავიანთი gaming scam-ები ნაგავში და დაჯნენ არგონომიულ სკამებზე. ზოგს კარგი ფიზიკა აქვს და კაი ანუ რა ქვია იმას, აგებულება, აღნაგობა და კარგად იტანს და შეიძლება დატვირთვაც დიდი არ ქონდეს ფიზიკური, ხო? და იმან უფრო აიტანოს იმის ორგანიზმა, მაგრამ საერთო ჯამში შორს რო გაიხედო 10 წელი, 20 წელი თუ როგორც არის, ხო? ესეთი სკამი ყოველთვის უკეთესი იქნება ვიდრე რაიმე გეიმერული სკამი, იმიტომ რომ გეიმერული სკამი არ არის არგონომიისთვის გათვლილი, ასე თუ ისე. როგორც მე ვიცი და როგორც მე ჯერა შეიძლება მაგრა ვწდებოდე, მაგრამ თუ თქვენს გადაწყვეტავთ რაიმე სკამის ყიდვას, ჩაეძიეთ, მოიძიეთ ინფორმაცია ამ ყველაფერთან დაკავშირებით და მერე იყიდეთ. მე არ ვამბობ რომ gaming სკამი არ შეიძლება და მაღაზიას დაჯდომა შეიძლება. რაღა თქმა უნდა ისიც კარგი არის და ლამაზი არის და რაღაცა, მაგრამ მე უფრო მეტად ვიფიქრე ჩემს პირად ჯანმრთელობაზე და ჩემს წელზე ამ შემთხვევაში და ნაკლებად მაინტერესებს ეს გეიმერული მოჩუქურთმებულები და რაღაცეები რა. წელზე აქვს რა თქმა უნდა ესეთი სუპორტის ვარიანტი, სულ გაწובה და სულ გახსენებს რომ წელში გამართო და სწორად კონდეს წელი და ზურგი, რაც ძალიან კარგი არის, რა თქმა უნდა, მიჩვევა უნდა, იმიტომ რომ ჩემს ძველ სკამს ესეთი ფუნქცია საერთოდ არ ქონდა და ისე სულ მოხრილი ვიყავი ხოლმე წელში, ხან მხარი მდგიოდა, ხან კეფა, ხან წელი, ხან რა. ეს არ მაძლევს მაგის საშუალებას. Ну, როგორც ხედავთ, აი ძალიან კარგი სუპორტის ვარიანტი აქვს, იმენა მოყვება ხერხემლის ზოლს და აქვე აქვს რა თქმა უნდა კეფისთვის ეს მოსასვენებელი თემა რა, რომელიც ასევე არ ქონდა ჩემს ძველ სკამს. სახელურები ეწევა ზევით ქვევით, სამწუხაროდ არტრიალებს მარჯვნივ მარცხნივ, მარტო ზევით ქვევით დადის რაღაცა, მაგრამ ну მეტი არ გჭირდება. რა თქმა უნდა, იცვლება სიმაღლე. იკეთური, აკეთური, ანუ დიდი ისეთი არაფერი, უბრალოდ ოდნავ არგონომიისთვის გათვლილი და ოდნავ კარგი ჯანმრთელობისთვის გათვლილი, ეს არის და ეს. მოკლედ ესეც ასე ბევრი სათქმელი ამ სკამზე ისეთი არაფერი არისო, ახლა იხედავ, იხილავთ პატარა მონტაჟს, პატარა ტაიმლაპს, როგორ მოვიდა ეს სკამი, როგორ ავაწყოთ მე და თაგომ ეს სკამი და იქ გაიგებთ დანარჩენს თუ რაიმე დამრჩა სათქმელი კიდევ. Let's go. Ahora ya me voy.
მოკლედ ეს გოლგოლაჭები რაზეც გამიდადეს იმენა ცოცხალი თავით არ ჩადიოდა ჯერა როგორ ნაზადვე არ ვეცადე და რა და მაგრამ არ ჩავიდა არანაირად ასე რომ გადავწყვეტე ცოტა ბრუტ ფორსი გამომეყენებინა და ესეც ასე ჩემოკარგებოა ესეთ პატარა ვიდეო გამოგვივიდა დღეისათვის და რა ვიცი მედია რომ ისე ამონეთ რა რაც შეეხება თვითონ სკამს ნუ ბევრის თქმა აქ ხოიცით რომ ანუ სკამი არის რა უნდა ილაპარაკო სხვა არის პისი რომ პისი განიხილო და პისის რევიუ გააკეთო ან მეც რევიუებში არა ვარ ძალიან ძლიერი მაგრამ რაც შეეხება თვითონ სკამს ძალიან მოხერხებული არის სხვადასხვა პოზიციებზე შეიძლება დააყენო და მოიხერხო ისე როგორც შენ გაგიხარდება ამ ვიდეოთი კიდე უბრალოდ იმის თქმა მინდოდა რომ თავს გაუფრთხილდეთ, ჯანმრთელობას გაუფრთხილდეთ, იმიტომ რომ ჯანმრთელობაზე მნიშვნელოვანი არაფერი არ არის. შეიძლება თამაშიც, გეიმერობაც, იუთუბერობაც და რაღაცა, მაგრამ ჯანმრთელობა არ დაივიწყოთ. რაც უფრო წინასწარ და ადრე დაიწყებთ ამაზე ფიქს, მით უფრო უკეთესი იქნება ეს თქვენთვის, თქვენ ჯანმრთელობისთვის და მომავლისთვის, რა თქმა უნდა. დღეისათვის კი სულ ეს იყო. აბა ჰე, აბა ჰო, მომავალ შეხვედრამდე და რა ვიცი, კიდევ ერთხელ თავს გაუფრთხილდეთ.